ქართულ მოდელს ვიქტორია სეკრეტის ანგელოზობას უწინა წარმოთქვალებენ. მანამდე იყო დონატელა, ვერსაჩე, ლუი ვიტონი, დოლჩე გაბანა, კრისტიან ძიორისა და კელვინ კლეინის ჩვენებები. ნაცრიშვილი დედასთან ინოც კიტიშვილთან ერთად მოვიდა ნანუკა შოუში. აი რატომ უნდა გაყვეს ლამაზი ქალი კარგ სიმპატიურ კაცს? რაფად განვითარდა, ნუ ერთი წელი არც არის ფაქტიურად, იმიტომ რომ თაკო მოღვაწეობა ამ სფეროში დაიწყო ზუსტად ერთი წლის წინ თებერვალში და აი ეს სწრაფად მოხდა. ჩემი დახმარებით, რა თქმა უნდა, ჩვენი სააგენტოს დახმარებით. რომ რა ვიცი, ალბათ ძალიან დიდი შანსი აქვს, იმიტომ რომ თაკო ხა თვითონ მოგიყვებათ იმ ჩვენებებზე, თუ ვინ გაიცნო, რომ გაიცნო ვიქტორია სეკრეტის კასტინგ მენეჯერი, კასტინგ დირექტორი, ესე ვთქვათ და რა ვიცი, დანარჩენი ჯობია თაკო მოხდეს. თაკო მომიყევი. ჩვენებები ჯერ რომელზადეს უკვე მონაწილეობა მიდილია. ესეთი პირველი იყო ვერსაჩე. როდესაც გავედი კასტინგზე, არ მეგონა თუ ამირჩევ და მაგას ვერც გავიკეთებდი. აი, მანამდე ვიდრე შეგარჩეოდნენ. აი ბავშვები, რომლებსაც ახლა უნდათ ეს ყველაფერი ოცნებობენ ამ ყველაფერზე. Ну თავიდან დავიწყე ნინოსთან, დედაჩემთან ერთად დავიწყე ყველაფერი. მივედი მის სააგენტოში, გავიარე ყველანაირი, ну ასე ვთქვათ, გაკვეთილები, ვისწავლე სიარული, დავიხვეწე და შემდეგ მოხდა ისე, რომ ჩამოვიდნენ საქართველოში ამერიკელი აგენტები. ანუ ჩვენ ხშირად ჩამოდიან სკაუტები, აგენტები თვითონ სამოდელო სფეროდან და ну ერთხელაც გვესტუმრა Next-დან, ნიუ-იორკის Next-დან, აი ამ შემდეგ დაიწყო ყველაფერი. და დაიწყო. პირველ რიგში მითხრეს, რომ ჯერ უნდა წახვიდე აზიაში, რადგან და მიიღო გამოცდილება და შემდეგ ევროპაში და წავედი აზიაში და მგონი აზიაში სატყობა. ჰონგ-კონგში. გავიცანი კელვინ კლეინის დირექტორი, კასტინგ დირექტორი, გამომიყვანა მის შოუზე და ესეთ წარმატებას მივხვდი იქ და შემდეგ განვითარდა ევროპაში. პარიზში ხარ? კი, ძირითადად პარიზშია და პარიზიდან დადის ლონდონი, მილანი და მალე ალბათ ნიუ-იორკიც. და იქ რას აკეთებს? როგორ ცხოვრობს? ვინ აყავს? ბებო? ბებო. კარგი ბებო. ესეთი გემრიელი მურაბები. ხო, არის ჩოლები, მურაბები, ბებოსი. როგორ არის იქა? ეს ვინ უვლის ბავშვს იმის გარდა რომ მე თვითონ ალბათ სამოკდო ვარ, აკეთებ. მარტო ცხოვრობ. მარტო ცხოვრობ. სად ცხოვრობ?
Ալ ձեմ մետ ադրաց մինոտ այս այլի սաբ, իմ տոտցանյան ուղա միսի կալպեպի կոնդատ։ Երի սաբ իշվենը պետից կամորդի։ Միկի դեղ իղա բերվի շող, էրդերցի իղա անտոնիո բերարդի, ռոմելց մետ ախորետ այս ուղա Արույցիս սալոցարի գծնովատ, թան կասինկ դիրեկտորի ով, դիկտորի սիկրետից կասինկ դիրեկտորի մինցարը։ Դա միտխարով զամոգտոն խարոդա, որիցրիս չեմ դեկ մոդի չունթան կասինկ ձեղ, դորը պրամիցի դենց կաբ Դիդի մեկ իմա։ Հայս գեղուն է բիայրամ, ռա արի թավարի պարամետրը ամոսաց հակմախոպել է մատի ստանդարդակ։ Սես արիս որի ռամ, ագս ձլիերի սախ է, ռասեց է ձախի են ստրոնգ վեյս, չույն սպերոշի, դա մեորի արիս Սարդոտ այմ ձալիան բունեբրիվի դա նատուրալուրի, անու որիվի է կամաս, ռասասունդա իմաս գամոց էր ծավեն։ Դա իկ ալազ է դիդի պլիուս թակոշի արիս ես, նորո գամ թավիրոտ ավանելոց սիմաղլես, պիգուրաս, նում թավարի արիս սախե Այսետի մեիլեպի մոմտիս է անում։ Հո, թեն ես պրոպեսուրի շապասեմա, դետիս գարդալ։ Հո, Հասուծ ինես էր մետք ալապ, անուրը պրոգնոս ռոգուրսուկ է թե։ Իսիր այը ամազամետի արույցի, խո ամազամետի արույցի խար, այուծ ինես էր մետք ալանու, ալազամետ ադրած գույնդա, չայրթոս իմ դիտ կամպանի էպշի, սատաց Հագադայիխոն ռաղացա բյութի սիլամազիս ռաղաց ռեկլամաշի, նում ռավույցի, այմ նախոտ ամաց։ Արի մելա պարգյավ ուրմեր թա։ Եխլա դայից գեպա, ջերարա։ Եմ այնց գիցին ասարմատ կարպ թամասի դից տուրամի արսեղոպս արվիցի, դա ձան մի խարի արամ չեմ մակուրաբելիք մա գագիցնո շեն ասես սաջարոտ թորը իսե գիցնոպս խոլա, ուղրում է սի մատլովա։ Մատլովա։